Cannes kinofestivali gzeldeba, varsqoebits agzeleben siarul zevit, kuo zeven Marika Bakuradzes agzeleb siarul. Ra tkma unda Marika gvanebiurebs, ese igi khan, nu televiziit kho საოცარი სიუჟეტები აქვს და რა თქმა უნდა თავის ინსტაგრამზეც ხოლმე ესე თქვა თავის წინალ მომენტებს შეაგდებს და ნუ მართლაც საოცარია ხანსადვარდ და მარიკა ხან დენიროსთან ერთად ხან სკორსეზესთან ერთად და ხანვისთან ამჯერად წითელ ხალიჩაზე შევეცადე გამორჩეული კაშკაშა ვარსკვლავები მეჩვენებინა თქვენთვის ჩვენ საუბრობდით რომ ალბათ ამ პრემიერებზე მაინდამაინც ძალიან კი არ უნდა და ხა კარლი კლოს და ადრიანა ლიმას მისვლა მაგრამ ესეც ალბათ ერთგვარი ფინტი თუნაც მოდისახლებისა, იმიტომ რომ წარმოადგენენ ისინი გრანდიოზულ მოდისახლებს წითელ ხალიჩაზე. Ძალიან გამორჩეული წითელი ხალიჩაა სხვათაშორის წელს კანში, იმიტომ რომ ყველა ცდილობს პომპეზურად გამოიყურებოდეს და რაღაცა ძალიან შთამბეჭდავი იყოს მისი ყოველი გამოჩენა, მით უმეტეს, როდესაც რამდენიმე დღის მანძილზე უწევთ მათ სხვადასხვა პრემიერებზე დასწრება. Ალბათ არ უნდოდათო. Ძალიანაც შეიძლება არ უნდოდათ. Არა, არ უნდოდათ არ მითქვა ამ სპირიქით, ანუ არ არის. Ანუ როგორი რაღაცა დაკვეთა იყო და ამის გამო მივიდნენ და ეს იყო. Არა, იცი როგორი რაღაცა არის, რომ აი კიდევ უფრო ეს ვარსკვლავები ამ წითელ ხალიჩას უფრო სანახაობრივს ხდიან, მით უმეტეს დიზაინერები ზრუნავენ ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ყველა არის ჩასაფრებული, აი ხლა რა იქნება და ასე შემდეგ. Მოდი დავწერო. Იცი ხა შენ დაწმობრივია სულ ადევნებ ამ წითელ ხალიჩებს, წელს კმაყოფილი ხარ წითელი ხალიჩებს. Აი სხვათაშორის მომწონს, იმიტომ რომ არის აი მართლა საღამოს კაბებით მოდენა, ხშირად არ არის შედარებით უფრო პომპეზურია. გადავიდეთ ახლა კონკრეტულ ადამიანებზე. ნაომი შანელის სამოსით გამოჩნდა, ძალიან ლამაზი შანელის კაბა და ფეხსაცმელი ეცვა, ესე თეთრსა და წითელში გადაწყვეტილი. თუ გახსოვთ, წინაზე მქონდა სელინის ოქროსფერი კაბა ეცვა თეთრი სათვალით და აი ამ სამოსზე უკვე შავი სათვალეები ეკეთა, ცოტა სწრაფ-სწრაფად გავიაროთ ფოტოები, რომ კარგად მოასწროთ. ნახეთ, რაღაცა ნერგავს ახალ მიმდინარეობას, რომ წითელ ხალიჩას და საღამოს კაბებს უხდება დიდი სათვალე, ეს არ არის თქვა ყოველდღიური აქსესუარი, არამედ შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ აი ასეთ თქვათ მნიშვნელოვან ღონისძიებაზეც. Შეიძლება ეს რეკლამაა ამ ბრენდის. Რა თქმა უნდა, ყველაფერი რეკლამაა, მაგრამ კონკრეტულად ნაომი სხვადასხვა ბრენდის კაბებს უხამებს, რა თქმა უნდა, იმავე ბრენდის სათვალეს, თუმცა მაინც უხამებს. ძალიან ლამაზი კაბა, რომელიც ნაომის ეცვა, ეს არის ვალენტინოს მოდის სახლის, ახლა ვნახავთ. წითელი რაღაცაა, მოდიოდა და მოაფრიალებდა და აქ მინდა გაჩვენოთ აი ამ ორი ფერის გრადაცია. იყო დრო, როდესაც წითელსა და ვარდისფერს ერთმანეთს არ უხამებდნენ, იმიტომ რომ რაშუაშიო, ახლა ეს სტერიოტიპები უკვე საკმაოდ ხანია. მოგწონს შენ? დარღორ მე მომწონს, კი, მე მომწონს. მე ვერ უყალიბდები. მე მომწონს. მოგეწონება, მე ცოტა ხანი უყურე, იმიტომ რომ ეს რაღაცა უკან მოსასხამი, აი ამ ყველაფერს, აი ამ ესეთ მნიშვნელოვან დღეს ძალიან უხეს. გრადაცია კი და უკეთრო მალინის ფერთანაც, ჟოლოს ფერთანაც ახამებენ ახლა. აი ეს ერთის თითქოს სხვადასხვა ფერები გამოდის რაღაცა აი ერთი ლამაზი. ნატალი პორტმანი მინდა გაჩვენოთ, რომელიც დიორის ვინტაჟური კაბით გამოჩნდა. რა თქმა უნდა, ეს აიტაცა ყველა მოდის მიმდევარმა, რადგან ეს კაბა ძალიან ლამაზია, ნატალი პორტმანი ძალიან ლამაზია, მაგრამ 1999-90 წლების დიორის სახლის მაღალი მოდის კაბა არის, სამუზეუმო ექსპონატია. რა თქმა უნდა და ზედა ნაწილი არის ცოტა ოდნავ შეცვლილი, ასე ვთქვათ, კორსეტი და უკვე ის გვაჩვენა ნატალი პორტო. იმ წლის კაბაცვია თუ თარგის მიხედვით გაკეთებული ახალი? აი ეს ზედა ნაწილია თარგის მიხედვით გაკეთებული ახალი, თორე ის აი კაბა არის ის, ოღონდ ცოტა ნუ შეცვლილი და გადასვანაირებული. რა თქმა უნდა, ეს აი ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი იყო. დიორის კიდევ ერთი კაბა მოირგო ნატალი პორტმანმა, როგორც უკვე მივხვდით ამ სახლის ტანსაცმელების ასე ვთქვათ გამომზეურება ჰქონდა ნატალი პორტმანს. რა თქმა უნდა, ის კაბა თავის ისტორიით უკვე საინტერესოა და რა თქმა უნდა, ეს ნამუშევარია. ცნობილი ნახეთ, როგორ ჭყიალებს, ეს შეიძლება. Ну, ესეა დიორის მაღალი მოდის კაბა არის და შესაბამისად სხვა გზა არ ქონდა. ირინა შეიკი მინდა გაჩვენოთ არმანი პრივეს კაბაში და შეაფასეთ თქვენ როგორ შეაფასებთ. არ არის სუდი, უხდება დირინა შეიძლება აი რეკლამის ითვალები თითქოს ამ კაბამ და ლამაზად გამოიყურება.
ძალიან უხდება. Da, კიდევ ერთი კაბა, რომელიც აი ეს მინდა რომ უფრო მეტად შეაფასოთ, აბა რა სიტყვით ამ კაბაზე? Ეს ნახე და ნუ კაბა ცოტა ხმამაღალი ნათქვამია. ხო, მეც მგონია რომ კაბა ხმამაღალი ნათქვამია და ნახე საყელურზე რა მაგარი ეგვიპტური სტილის Da, nu m-am chiblavit, dar chiar dacă am deni sam caulu cătia, pactia rom reclama să cătem sam brandisas. Adriana Lima, Tamara Ralfis Kabashi, Adriana Lima, sac maud moment e bolik condat zona Ursula bisas da jer, kide vrat omgat zverda iko da, mai vabam ti chamo vite. Tuli si cei da tuli si rangat supro, mem goni ari imista si ale barom, ai seti. Fantastic uri gare gno bisas da miani arun da iko. Kas khoa da miani, ha. Ubrau dar uchte ba tori ari ana da miani be bisas pekit uchte ba shere ba zedmeti. Te irgeps, Adriana Limas, ce mi-a zis, dar uchte ba mainz. Ne ore, care s-a trăit cu telefonul, dar și avem clavii pro damelului, o dar arăt să ne arăt. Da, și avem ce rehla competenție. Nu, ar fi ce rat, omul ăsta e Ursula, bistam, și obi arobis meria, se Kate Blanchett, Kate Blanchett, cam o cita orca bași, e sari viutonis ca bebi, v nahota hlauc, va tu sfet, vici rog, Kate Blanchett, cu asta sunt cu elegant orceulia, elegant orceulia, este viutonis ca bada, șem de ghiț. Amazia. Ai, să zic neore. Ai, șaptet, ce ai, mă rog, ce ai, eti da igive, designeri, arciaman. Da, Carla Brunit, suguacdro, vaciuenot, romelmat, selinis, mokle, abașia, se uit, cod gamuana, ta, ai, hai, da, tahlamas.